ერთი ორი გისმენთ რა დახმარება გისჭირვებათ? დედა ცუდად არის და ნუ შეიძლება მოხვდე ეთქლი. თბილისია თუ რომელიმე სხვა ქალაქია? თბილისი. კი ბატონო, კარების გაღება შეძლებ? იცი როგორ იღება კარების ასტაფარობა? კარგი, ეს შენი ნომერია თუ დედას ნომერია? ხო გვიპასუხებთ. კარგი, მითხარი რა ქვია? ელენე. რაგვარი ხარ? ელაური. ელენე, რამდენი წლის ხარ? 6. დედას რა ჭირს? შეგიძლია მითხრა, ლაპარაკობს გონებაზეა? კი, გული უნდა წასვლოდა, მაგრამ არა. არ წაუვიდა? გელაპარაკება დედა? კი. დედიკოს გვარის სახელი და ასაკი მითხარი? ფიქრია ქავთარა. 28. კარგი, მარტო ხარ ჩვენ და დედა სახლში? სამნივა ჩვენ ბავშვი. ჩვენ დედმა რამდენი წლისები არიან? 3-2. კარების გაღებას ხომ შეძლებ? კი. ეხა მე გადავცემ, რომ დედიკო ცუდად არის, რომ დაგიკაკუნებენ, ან დაგირეკავენ. ყურადღებით იყავი ტელეფონზე, კარგი? მარტო სასწაფოს გაუღე კარები და დაელოდე, კარგი? ოღონდ ჯერ უნდა თქვა ვინ არის. რა თქმა უნდა, ჯერ უნდა კითხო ვინ არის და როცა გაიგებ, რომ სასწაფოდან არიან, მხოლოდ მასე შემთხვევაში გააღე კარები, კარგი? კარგი. კარგი. გადაცემულია ელენი და დაელოდე.